თეატრი, კინო, კაფე, ციგნების მაღაზია. არაფერი არ არის დმანისში. Арада პირველი ევროპელების სტატუსი გვაქვს. დმანისის მოსახლეობა ბოლო 25 წლის მანძილზე განახევრებულია. Დღეს კი დმანისელ ახალგაზრდებს როცა ეკითხები წარმოუდგენიათ თუ არა საკუთარი მომავალი დმანისში, პასუხობენ რომ არა. Რამდენად ხშირად ფიქრობთ იმის შესახებ, როგორია ცხოვრება ქალაქის გარეთ? Რა სირთულეები ახლავს რეგიონში ცხოვრებას? Რა შესაძლებლობებს ართმევს ადგილობრივ მაცხოვრებელს არარსებული კულტურული პროცესები? Არარსებული კულტურული და სოციალური სივრცეები. Რას ნიშნავს ხოვრობდე ქალაქიდან მოშორებით? Ერთ შეხედვით არც ისე შორს, მაგრამ ძალიან შორს ყველაფერ იმისგან, რაც განვითარებისთვის, თვით რეალიზებისთვის და თავისუფლების განცდისთვის გჭირდება. Ამაზე ფიქრმა, ამის კვლევამ მიგვიყვანა შეხვედრის ადგილის იდეამდე. უსამართლობის და უმოქმედობის განცდა გახდა ინსპირაცია იმის, რომ პირველად დმანისის ისტორიაში სახალხო დაფინანსებით შეიქმნას მულტიფუნქციური სივრცე, რომელიც ჩვენს რეგიონში კულტურულ და საზოგადოებრივ ცხოვრებას გააცოცხლებს. შეხვედრის ადგილას ერთმანეთისგან გაუცხოებული ადამიანები პოზიტიურ გარემოში შეხვდებიან ერთმანეთს. ეს გაუცხოება დმანისში, როგორც ეთნიკურად მრავალფეროვან რეგიონში სამწუხაროდ არსებობს და ამ გაუცხოების შესაჩერებელი სივრცე იქნება შეხვედრის ადგილი, სადაც ადამიანები გაიზიარებენ ერთმანეთის მრავალფეროვნებას და აღმოაჩენენ ერთმანეთში საერთო ღირებულებებს, გადაკვეთის წერტილებს. Რამდენიმე თვეა დმანისში მრავალფეროვან აქტივობებს ვახორციელებთ და მაყურებლის ჩართულობამ და ინტერესმა კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა, რომ მათ ეს ჭირდებათ, მათ ეს აკლიათ. დავინახეთ, როგორ შეუძლიათ რიგით მოქალაქებს გაერთიანდნენ, რომ მათი ყოველდღიურობა უფრო საინტერესო და ფერადი გახდეს. Სწორედ ეს არის ის, რამაც ბევრი რამ შეგვეძლებინა და დანებების უფლება არ მოგცა. შეხვედრის ადგილს მე ჩემი სახლის ეზოს 60 კვადრატი დაუთმე. ხარი დაგვიჭირა 200-მდე ადამიანმა და უკვე შეგროვებულია 10,000 ლარი. მადლობა თვითონ თქვენგანს. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად გჯერათ. და ახლა ბოლო ეტაპია. თუ 4,000 ლარს შევაგროვებთ ერთ თვეში, ორბელიანი მეტი 8,000 ლარს დაგვიმატებს. ივნისის ბოლოს უკვე შევძლებთ შეხვედრის ადგილას შევხვდეთ. აი ესე მარტივად ასაკრა. ცოტა გადარჩა საქმის ბოლომდე მისაყვანა და თქვენი მხარდაჭერა გადამწყვეტია. თქვენს მიერ გაღებული თითო ლარით დმანისი შეძლებს ახალ რეალობაში გაღვიძებას, რომელიც სავსე იქნება შესაძლებლობებით და მრავალფეროვანი, საინტერესო კულტურული მოვლენებით.